გამარჯობათ, მოგესალმებით. მე გახლავართ გიორგი ლაცავიძე, სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს იურიდიული დეპარტამენტის უფროსი. ჩვენი დღევანდელი თემა იქნება შესავალი სახელმწიფო შესყიდვების კანონმდებლობაში, ის ძირითადი პრინციპები, რაზეც დგას ჩვენი კანონმდებლობა და ზოგადად ჩვენი სფერო, დაგეგმილი და სამომავლო სიახლეები და მიმდინარე რეფორმები, რომელიც თითოეული შემსყიდველი ორგანიზაციის ყოველდღიური საქმიანობისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. მათ შორის ასევე ამ სფეროსთან დაკავშირებით ჩვენ აუცილებლად უპასუხებთ კითხვებს და მნიშვნელოვან საკითხებს, რომელიც ყოველდღიურად აწუხებთ შემსყიდველ ორგანიზაციებს. ასევე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება იქნება სააგენტოს ფუნქციები, სააგენტოს როლი მთლიანად სახელმწიფო შესყიდვების მართვაში, მონიტორინგში და დაგეგმაში. უპირველეს ყოვლისა უნდა აღინიშნოს ის, რომ მიმდინარე პერიოდში ჩვენი კანონმდებლობის რეგულირების შრეები წარმოდგენილია შემდეგი სახით. პირველი, რა თქმა უნდა, ეს არის ძირითადი მარეგულირებელი აქტი სახელმწიფო შესყიდვების შესახებ საქართველოს კანონი, რომელიც წარმოადგენს უმთავრეს სპეციალურ აქტს სახელმწიფო შესყიდვების რეგულირების თვალსაზრისით, მის საფუძველზე გამოცემული კანონქვემდებარე ნორმატიული აქტები, შესყიდვების სააგენტოს თავმჯდომარის ბრძანებებით დამტკიცებული კონკრეტულ საკითხებთან დაკავშირებით, ასევე საკმაოდ მნიშვნელოვანი არის დაკავშირებული აქტები, რომელიც პირდაპირ ან ირიბად ეხება სახელმწიფო შესყიდვებს და უმთავრესი ბოლო პერიოდის განმავლობაში ეს არის ევროპასთან ღრმა და ყოვლისმომცველი ასოცირების ხელშეკრულების საფუძველზე და მის შინაარსიდან გამომდინარე ის ვალდებულებები და შესაბამისი დირექტივები, რომელიც სავალდებულო წესით ვრცელდება ჩვენს სახელმწიფო შესყიდვებზე და სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს ყოველდღიური ნაბიჯი, ყოველ ეტაპზე განხორციელებული ნებისმიერი ცვლილება, ეს იქნება საკანონმდებლო, კანონქვემდებარე თუ მეთოდური მითითებები და რეკომენდაციები, რა თქმა უნდა, გამომდინარეობს ამ ხელშეკრულებებიდან და იმ ევრორეგულაციებიდან, რომელიც საქართველოზე მოქმედებს სავალდებულო წესით. პირველი საჯაროობა, რასაც სახელმწიფო შესყიდვების სააგენტო მის ყოველდღიურ, ყოველწუთიერ საქმიანობაში განსაკუთრებულ მნიშვნელობას ანიჭებს, ეს არის ისეთი რეგულაციების ჩამოყალიბება, რომ მაქსიმალურად იქნას უზრუნველყოფილი და განვითარებული კონკურენცია საჯარო შესყიდვებში და ეს არის, რა თქმა უნდა, არადისკრიმინაციული მიდგომა, ანუ ისეთი სატენდერო მოთხოვნების, სატენდერო პირობების ჩამოყალიბება, რომელიც იქნება არადისკრიმინაციული და უპირატესობას არ მიანიჭებს ერთთან რომელიმე პრეტენდენტს, ან უარეს მდგომარეობაში არ ჩააყენებს რომელიმე პრეტენდენტს. რა თქმა უნდა, მთლიანად ამ ყველაფრის ამოსავალი წერტილი არის ჩვენი სახელმწიფო შესყიდვების ერთიანი ელექტრონული სისტემის განვითარება, მაქსიმალურად დახვეწა და ყველა სერვისების ისე მიწოდება ჩვენი შემსყიდველი ორგანიზაციებისთვის, რომ ჩვენ მინიმუმამდე დავიყვანოთ ის სახელმწიფო შესყიდვები, რომელიც ხორციელდება არაელექტრონული პროცედურებით, ანუ გამარტივებული შესყიდვების წესით. და ამ ყველაფრის ამოსავალი წერტილი, რა თქმა უნდა იყოს სახელმწიფო სახსრების რაციონალური ხარჯვა, რომელიც არის უპირატესი და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრინციპი, ვინაიდან საჯარო ფინანსების სწორად მართვა და კარგად დაგეგმვის მიზანი არის საბოლოო ჯამში სახელმწიფო სახსრების რაციონალურად ხარჯვა. როგორც ჩვენთვის ცნობილია, თითქმის ყველა ელექტრონული პროცედურით სახელმწიფო შესყიდვა, მათ შორის ისეთი სახელმწიფო შესყიდვა, როგორიც არის კონკურსი, რომელიც იშვიათად მოიძებნება მსოფლიოში ქვეყანა, რომელსაც სახელმწიფო შესყიდვის ეს ფორმა ინტეგრირებული აქვს ელექტრონულ სისტემაში და ელექტრონული პროცედურებით მიმდინარეობს მისი გამოცხადება და გამარჯვებული შერჩევა, ჩვენ დავნერგეთ ამ ტიპის შესყიდვის საშუალების ელექტრონული პროცედურების ინტეგრაცია სახელმწიფო შესყიდვების ელექტრონულ სისტემაში, რომელიც წარმოადგენს საკმაოდ საინტერესო და ერთ-ერთ კრეატიულ შესყიდვის საშუალებას, რომელიც ჩვენ დავნერგეთ როგორც ელექტრონული პროცედურით გამოსაცხადებელი შესყიდვის საშუალება, რომელთან დაკავშირებითაც მოგვიანებით ვისაუბრებთ დეტალურად. კონკურენციის უზრუნველყოფა მნიშვნელოვანია იმდენად, რამდენადაც ეს პრინციპი აერთიანებს თავის თავში რამოდენიმე ფუნდამენტურ მნიშვნელობას სახელმწიფო შესყიდვებში. ეს არის მაღალი ხარისხი ერთის მხრივ, რომელიც
ჩვენ სახელმწიფო შესყიდვების თითოეულ განმახორციელებელს გვინდა რომ მივიღოთ და დაბალი ფასი, ანუ ესე იგი პირდაპირ კავშირშია რაციონალურ ხარჯვასთან. ამავე დროს ხაზი უნდა გაუსვათ იმას, რომ სახელმწიფო შესყიდვები, როგორც ხშირად ბევრ შემსყიდველ ორგანიზაციას წარმოუდგენია, არ იწყება ტენდერის გამოცხადებით. რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი, მნიშვნელოვანი რგოლი, ვინაიდან ჩვენი საქმიანობა, ეს იქნება ბაზრის კვლევა თუ დაგეგმა, უკვე გამოგვაქვს საჯარო სივრცეში, ანუ ყველასთვის ცხადი ხდება ჩვენი ნამუშევარი, ასე ვთქვათ, და რა თქმა უნდა, ზედმიწევნით ამ პროცედურის განხორციელება არის აუცილებელი და სავალდებულო. თუმცა ჩვენ არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ეს არის მთლიანად პროცესის მხოლოდ ერთი ნაწილი. ჩვენ სახელმწიფო შესყიდვებს უნდა შევხედოთ კომპლექსურად და არა ცალკე ერთი პროცედურის თვალსაზრისით და ჩვენ არ უნდა ვიფიქროთ იმაზე, რომ მხოლოდ ერთი პროცედურის კარგად ჩატარება მთლიანად ამ ციკლში ჩვენ მოგცემს კარგ შედეგს. სახელმწიფო შესყიდვები ჩვენ ცოტა გლობალურად უნდა გავიაზროთ და ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, იწყება დაგეგმიდან. თუ ჩვენ არ გვაქვს კარგად დაგეგმილი ჩვენი საჭიროებები, ჩვენი მოთხოვნები არ გვაქვს იმპლემენტირებული და კარგად ახსნილი, რა გვინდა და გრძელვადიან პერსპექტივაზე და აქ რა თქმა უნდა იგულისხმება მინიმუმ 1 წელი, ვინაიდან ერთწლიანი გეგმა არსებობს სახელმწიფო შესყიდვებისა, ჩვენ სწორ შედეგს, როგორ კარგათაც არ უნდა ჩავატაროთ ჩვენი ელექტრონული პროცედურები თუ გამარტივებული შესყიდვები, ნაკლებად გავალთ. რა თქმა უნდა, პირველ რიგში იწყება დაგეგმით, სწორად დაგეგმა, სწორად მოკვლევა, საჭიროებების სწორად განსაზღვრა. ყველა ჩვენდამი დაქვემდებარებული ორგანიზაციების ცალკეული სტრუქტურული ერთეულების ინფორმირებულება იმასთან დაკავშირებით, რომ მათი საჭიროებები უნდა იყოს გათვლილი 1 წელზე და არ უნდა გვიხდებოდეს ჩვენ რამოდენიმე ათეულჯერ, მაგალითად, ჩვენი გეგმის წარმოდგენა, რომელიც საჯაროა, ხელმისაწვდომია ყველასთვის და გარკვეულ უხერხულებებს ბადებს ხოლმე 20ჯერ, 30ჯერ მაგალითად წლის განმავლობაში ცვლილებების შეტანა. ამისი მიზეზი არის სწორედ ის, რომ ჩვენ თავის დროზე, ვიდრე ჩვენ გვაქვს მომავალი წლისთვის სახელმწიფო შესყიდვების გეგმის წარმოდგენის ვალდებულება სისტემაში, ეს გეგმა უნდა გქონდეს იმ დონეზე, ასე ვთქვათ, მომზადებული, მოკვლეული საჭიროებები, განსაზღვრული ერთეულები და ოდენობები, რომ ჩვენ მაქსიმალურად უნდა ავირიდოთ შემდგომ წლის განმავლობაში ასეთი რადიკალური ცვლილებები ამ გეგმაში და ამას, რა თქმა უნდა, ერთის მხრივ შემსყიდველი ორგანიზაციებისთვის აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და მეორეს მხრივ აბსოლუტურად ამ სწორად დაგეგმილ პროცესს კარგად ხვდება და ადეკვატურად ჩვენი ბიზნესი, ჩვენი მიმწოდებლები და ის, რომ ჩვენ თავიდანვე კარგად გვაქვს მოკვლეული ჩვენი საჭიროებები, საწინდარია უკვე შემდგომი ჩვენი წარმატებისა, კერძოდ კარგად დამთავრებული შესყიდვისა. ბაზრის მოკვლევა არ უნდა გავიგოთ როგორც მეთოდი მხოლოდ და ჩვენ ბაზრის მოკვლევა არამც და არამც არ უნდა გავაიგიოთ ფასთა კვლევასთან, ანუ ფასის დადგენასთან. ბაზრის კვლევა გაცილებით რთული და კომპლექსური საქმიანობა. არის ხოლმე ხშირად შემთხვევები, როდესაც შემსყიდველი ორგანიზაციები მხოლოდ ერთი მიმართულებით იკვლევენ ბაზარს და ეს არის ძირითადად მხოლოდ ფასის წარმოდგენა ინვოისების თვალსაზრისით, რასაც ძალიან ხშირ შემთხვევაში ჩვენ მივყავართ არასწორ სავარაუდო ფასის განსაზღვრამდე. შემდგომში უკვე ტენდერის დროს არის საკმაოდ დიდი ფასთა კლება, იქ თამდევი, ასე ვთქვათ, პროცესები წარმოიშობა, მაგალითად ფასწარმოქმნის ადეკვატურობის დასაბუთების წარმოდგენის ვალდებულება და შესაბამისად უკვე ჩვენი პროცესი იქიდან გამომდინარე, რომ თავიდანვე ვერ ჩავატარეთ კომპლექსურად ბაზრის მოკვლევა, ვერ დავადგინეთ სწორი ფასი, შემდგომში უკვე შერჩევა შეფასების ეტაპზე ჩვენ მივყავართ კიდევ ბევრ სხვა პრობლემამდე და სხვა საკითხამდე, რამაც შესაძლოა ჩვენი ეს ელექტრონული პროცედურა დაამთავროს უშედეგოდ. აქედან გამომდინარე, ჩვენ ბაზრის კვლევას უნდა დაუთმოთ ძალიან დიდი ყურადღება. ბაზარი ჩვენ არ უნდა მოვიკვლიოთ მხოლოდ ერთი მეთოდით, ეგრეთ წოდებული ინვოისების გამოკითხვით. ჩვენ გვაქვს უნიკალური სისტემა, რომელსაც ქვია სახელმწიფო შესყიდვების ერთიანი ელექტრონული სისტემა და ამ სისტემაში პირველი ტენდერის განთავსებიდან დღემდე და კიდევ ძალიან დიდი ხანი იქნება ეს ინფორმაცია, რომელიც არის დაცული, რომელიც არ იშლება და ჩვენ გვაქვს უნიკალური საშუალება და უნიკალური წყარო, რომ
იმ ან მსგავსი შესყიდვის ობიექტზე ჩვენ მათ შორის ამ სისტემის საშუალებით დავადგინოთ ის სახელშეკრულებო ფასი, რა იყო, ავიღოთ ორიენტირად ის მონაცემები, რამაც რეალურად პრაქტიკაში გვაჩვენა დადებითი შედეგი და მაგალითად ეს ერთი მეთოდი არის ის მაქსიმალურად უტყუარი საშუალება ბაზრის კვლევისთვის, რომელიც უკვე გახდება იმ სწორი და ადეკვატური მოთხოვნების საწინდარი, რომელთაც ჩვენ უნდა გამოვაცხადოთ ელექტრონული პროცედურა. ყოველივე აღნიშნულის შემდგომ, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია ის, რომ სწორად შევარჩიოთ ელექტრონული პროცედურა. თუ ჩვენ ვსაუბრობთ ტენდერზე და არ გვაქვს გამარტივებული შესყიდვის სხვა საფუძველი. არის ხოლმე ხშირად მოსაზრებები იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ როგორ უნდა ავირჩიოთ, მაგალითად, თქვათ, უნდა გამოვაცხადოთ ტენდერი, უნდა გამოვაცხადოთ კონკურსი, თუ ელექტრონული პროცედურის სხვა საშუალება ან მეთოდი. რა თქმა უნდა, პირველ რიგში მნიშვნელობა და გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს იმას, ჩვენ რა გვინდა და რას ვყიდულობთ. როდესაც საუბარია იმაზე, რომ ჩვენ გვინდა ინტელექტუალური სამუშაოს შესყიდვა, მარტივად რომ ვთქვათ, ისეთი სამუშაოს შესყიდვა, რომელსაც აქვს აუცილებლად პროექტი და რომლის შეფასებასაც სჭირდება სუბიექტური კრიტერიუმები შემსყიდველი ორგანიზაციის სატენდერო კომისიის მხრიდან, ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ჩვენ იმისთვის, რომ მივიღოთ მაქსიმალურად ადეკვატური შედეგი, რასაც ჩვენ გვეგმავდით იმასთან დაკავშირებით, ჩვენ უნდა გამოვაცხადოთ სახელმწიფო შესყიდვების ჩემთვის ძალიან საინტერესო და პროგრესული და ძალიან კარგი საშუალება ეს არის კონკურსი. ჩვენი მთავარი კანონი და სპეციალური კანონი სახელმწიფო შესყიდვების შესახებ, კანონქვემდებარე აქტები, ევროდირექტივები, რომლის ფარგლებშიც ჩვენ ვსაქმიანობთ ყოველდღიურად და ის ყველა ცვლილება და სიახლეები, რომელიც მოგეწოდება თქვენ შემსყიდველ ორგანიზაციებს, სწორედ უკვე რამოდენიმე წელია, უფრო კონკრეტულად 2016 წლიდან, იცით თქვენ, რომ 2016 წლის 31 დეკემბერს საქართველოს მთავრობამ მიიღო აქტი, რომლითაც დადგენდა ის სამოქმედო არეალი, გზამკვლევი სახელმწიფო შესყიდვებში, რომლის ფარგლებშიც ჩვენ ვმოძრაობთ და კიდევ 2022 წლის ჩათვლით მოგეხსენებათ, რომ 5 ფაზა აქვს სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს განსახორციელებელი ამ კუთხით, რათა სრულად გადავიდეთ ჩვენ ევროდირექტივების შესაბამის რეგულაციებზე და მათ შორის ის საუკეთესო პრაქტიკები გავიზიაროთ, რაც არსებობს ამ კუთხით ევროპულ წამყვან ქვეყნებში და აქედან გამომდინარე ჩვენ ამ ეტაპზე 2019 წლისთვის ვიმყოფებით ამ ვალდებულების მეორე ფაზაში. ამ ფაზის კიდევ მნიშვნელოვანი საკითხი ეს არის საკანონმდებლო დაახლოება და უფრო კონკრეტულად ჩვენ ვგეგმავთ და პრინციპში ეს პროექტის სახით უკვე დასრულებული გვაქვს და გაგაცნობთ უახლოეს პერიოდში რამოდენიმე ინფორმაციის საშუალებით. ეს არის საკმაოდ უნიკალური კანონის პროექტი სახელმწიფო შესყიდვებთან დაკავშირებით, თუმცა იცვლება, ასე ვთქვათ, ძირეულად ძალიან ბევრი მიდგომა, მათ შორის სახელიც. ეს იქნება უკვე არა სახელმწიფო შესყიდვების შესახებ ნორმატიული აქტი, კანონი, არამედ ეს იქნება საჯარო შესყიდვების შესახებ კანონი, როგორც ამას ჩვენი ევროპული საუკეთესო პრაქტიკა მეტყველებს და მასში აბსოლუტურად იქნება ძალიან მარტივ გასაგებ ენაზე ის რეგულაციები, რომელიც ჩვენს ყოველდღიურ საქმიანობაში უნდა განვახორციელოთ, პროცედურები, წესები, მათ შორის მას მოყვება რამოდენიმე ძალიან საინტერესო კანონქვემდებარე ნორმატიული აქტი, სადაც აბსოლუტურად დეტალურად და რაც მთავარია ჩვენი მიზანი რაც იყო, მარტივ ენაზე იქნება ყველა პროცედურა, ყველა საშუალება ახსნილი, ყველა მეთოდი, რა დროს რას ვიყენებთ, ევროდირექტივების ზღვარზემოთ გამოსაცხადებელ შესყიდვებზე როგორ ვიქცევით და რა პროცედურებს ვიყენებთ, ზღვარს ქვემოთ რა პროცედურები გვაქვს, რა არჩევანი გვაქვს, რა გადაწყვეტილებებს ვიღებთ და ის არც თუ ასე ვთქვათ, მცირე შემთხვევებში, როდესაც გარკვეულწილად მოქმედ კანონშიც ორაზროვანი ჩანაწერები არსებობს
და ხშირად ხდება ხოლმე განმარტების საგანი ან დავის საგანი. ეს რა თქმა უნდა აბსოლუტურად იქნება მოწესრიგებული ახალ კანონ პროექტში, რომელსაც რა თქმა უნდა თქვენს გარეშე ჩვენ არ ვაძლევთ ცვლილობას, პირველ რიგში გამოგეგზავნებათ, მივიღებთ თქვენგან საქმიან შენიშვნას ყველას და მაქსიმალურად შევეცდებით, რომ გავიზიაროთ ეს ყველა თქვენი მოსაზრება. ამას აქვს ძალიან დიდი პრაქტიკული მნიშვნელობა, ვინაიდან პირველ რიგში ჯერ ეს ვალდებულება არის ქვეყნის მიერ აღებული, რომ იყოს ახალი ნორმატიული აქტი, მეორე შემთხვევაში ჩვენ აბსოლუტურად როგორც აღნიშნეთ, გამოვრიცხავთ იმ ორაზროვან ჩანაწერებს, რომელსაც ხვდებით ხოლმე და მესამე, რაც მთავარია, უკვე ეს კანონმდებლობა 100%-ით იქნება შესაბამისი როგორც ევროპულ დირექტივებთან, ასევე ევროპულ საუკეთესო პრაქტიკასთან, რომელსაც ასე ვთქვათ, ევროპის წევრი ქვეყნები უკვე შიდა კანონმდებლობის თვალსაზრისით ხვეწავენ და ახალ მიდგომებს ნერგავენ. შესაბამისად, ჩვენს მიერ აბსოლუტურად ეს ორივე კომპონენტი იქნება გაზიარებული ამ ახალ კანონმდებლობაში. როგორც ჩვენთვის ცნობილია, ყველა საკითხს და ყველა რეგულაციას ვერ შეეხება ნორმატიული აქტი, ეს იქნება საკანონმდებლო თუ კანონქვემდებარე. ან მეორე შემთხვევა არის ისეთი, როდესაც ჩვენ ვატარებთ სრულფასოვან და ძირეულ ანალიტიკურ კვლევებს ამა თუ იმ ცვლილებაზე, ვიდრე ჩვენ ამას დავნერგავთ უკვე ნორმატიული სახით, თუმცა არის ხოლმე ისეთი შემთხვევები, როდესაც ჩვენ პირველ ყოვლისა თავს ვიკავებთ პირდაპირ ნორმატიულ დონეზე მოვაწესრიგოთ ესა თუ ის საკითხი და მაგალითად ფასწარმოქმნის ადეკვატურობა თქვენთვის კარგად ნაცნობი და ჩვენ პირველ რიგში, როდესაც დავინახავთ ამა თუ იმ რეგულაციის აუცილებლობის საჭიროებას, ჩვენ ვიდრე ამას ნორმატიულ დონეზე ავიყვანთ, ვცდილობთ, რომ ეს კონკრეტული მიმართულება რეკომენდაციის სახით დავნერგოთ ჩვენი შემსყიდველი ორგანიზაციებისთვის. ან თუ ეს კონკრეტულ სფეროს ან ასე ვთქვათ დარგს ეხება, მეთოდურ მითითებებში დაგეხმაროთ და მოგცეთ მიმართულება. რა თქმა უნდა, ჩვენ ორივე პროცესს ვაკვირდებით, ვაკეთებთ შესაბამის ანალიტიკურ კვლევებს, ვაკვირდებით თუ როგორ მუშაობს პრაქტიკაში ესა თუ ის სიახლე და თქვენთვის კარგად არის ცნობილი, რომ უამრავი ასეთი რეკომენდაცია იქნებოდა ეს თუ მეთოდური მითითება, გახდა უკვე შემდგომში ჩვენი კანონმდებლობის ნაწილი, ან საკანონმდებლო კუთხით, ან კანონქვემდებარე ნორმატიული აქტების კუთხით. აქედან გამომდინარე, ჩემი თხოვნა იქნება ის, რომ აუცილებლად ჩვენ თვალი ვადევნოთ სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს ვებგვერდს, რომელიც იცით თქვენ, რომ ასევე დიზაინი შეიცვალა რამოდენიმე წლის წინ და გახდა ინფორმატიული საიტი, ანუ ჩვენ მათ შორის სისტემიდან და სხვადასხვა საინფორმაციო წყაროების გარდა ასევე გესაუბრებით ჩვენი ვებგვერდით იმ ყოველდღიური სიახლეებით, მეთოდური მითითებებით, რეკომენდაციებით, შეტყობინებებით, რომელიც აუცილებელია და საჭიროა თქვენი ყოველდღიური საქმიანობისთვის. აქედან გამომდინარე, მინდა გთხოვოთ დაჟინებით, რომ მაქსიმალურად ადევნოთ თვალყური მათ შორის მეთოდურ მითითებებს და რეკომენდაციებს. არის ხოლმე შემთხვევა, რომ ეს არის მაინც რეკომენდაცია და ხომ არ არის მაინც სავალდებულო გასათვალისწინებლად. გეთანხმებით, რომ ამას არ აქვს ნორმატიული აქტის ძალა, მაგრამ თქვენ ჩათვალეთ, რომ ეს არის მოსამზადებელი სამუშაოები იმისა, თუ სააგენტო, ასე ვთქვათ, საით მოძრაობს, საით იყურება და ეს არის ზუსტად ის პირველი ეტაპი, რის შემდგომაც შეიძლება ეს ყველაფერი, რაც დღეს ჩვენ გვაქვს მეთოდურ მითითებაში ან რეკომენდაციაში, ხვალ გახდეს ნორმატიულად სავალდებულო შესასრულებელი რეგულაცია. აქედან გამომდინარე, მაქსიმალურად ჩვენ უნდა ვადევნოთ თვალყური, ჩვენ ვაკეთებთ ანალიტიკურ კვლევებს მათ შორის არ შემდგარ ან შეწყვეტილ ტენდერებზე, ანუ უარყოფითი შედეგით დასრულებულ ტენდერებზე, ანუ ყველა იმ შედეგზე, რომელმაც საბოლოოდ ჩვენ ვერ მიგვიყვანა ხელშეკრულების დადებამდე, ჩვენ ვაკეთებთ ამის ანალიტიკურ კვლევებს, თუ რამ გამოიწვია, რატომ მოხდა უშედეგო დასრულების მიზეზები, რა იყო და აქედან გამომდინარე უკვე ჩვენი ერთიანი ელექტრონული სისტემით, ჩვენი ვებგვერდით, სხვადასხვა პრეზენტაციებით ჩვენ ამის ანალიზს ვაკეთებ და გესაუბრებით უკვე იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ უნდა ავირიდოთ თავიდან უშედეგოდ დასრულებული ტენდერები.
ჩვენი ძირითადი ფუნქციები, ეს არის ჩვენი ყოველდღიური საქმიანობის შემადგენელი ნაწილები და რა თქმა უნდა, უპირველესი ეს არის მონიტორინგის პროცესი. მონიტორინგი საქართველოში სახელმწიფო შესყიდვების, როგორც დაგეგმასთან, ბაზრის კვლევასთან, განხორციელებასთან და ხელშეკრულების მიმდინარეობასთან დაკავშირებით. ამაზე უნდა შევთანხმდეთ, რომ ჩვენი შესყიდვა იწყება დაგეგმიდან, სწორად დაგეგმიდან, გრძელდება ბაზრის კვლევით, შემდგომში გრძელდება ელექტრონული პროცედურით, თუ ტენდერი გვაქვს ან გამარტივებული შესყიდვით, როლო ეტაპი აუცილებლად ეს არის ხელშეკრულების მართვა, რომელიც ასევე დამაგვირგვინებელი და მნიშვნელოვანი ასპექტია იმ შედეგის სწორად და ადეკვატურად მიღწევისთვის, რასაც ჩვენ გეგმავდით დაგეგმვის პროცესში. რაც შეეხება სააგენტოს ძირითად ფუნქციებს, ჩვენ გვაქვს დანერგილი უნიკალური შიდა მართვის სისტემები, რისკების გამოვლენის სხვადასხვა მეთოდოლოგიები, რომლის მეშვეობითაც თვითონ სახელმწიფო შესყიდვების ერთიანი ელექტრონული სისტემა უზრუნველყოფს რაიმე მათ შორის დარღვევა იქნება ეს, არასწორი მოთხოვნა, არასწორი პროცედურა და ასე შემდეგ, ამ ყველაფრის გამოვლენას, ასე ვთქვათ, ეს ნაწილდება შემთხვევითი შერჩევის პრინციპით კონკრეტულ თანამშრომელზე და იწყება წარმოება უკვე კონკრეტულ ამა თუ იმ საკითხთან დაკავშირებით. აქედან გამომდინარე, მათ შორის ეს სფეროც ჩვენ აბსოლუტურად მაქსიმალურად გადავიყვანეთ ავტომატურ რეჟიმში, ელექტრონული პროცედურების შიდა რისკების გამოვლენის პრინციპებზე და მეთოდოლოგიებზე დაყრდნობით, მათ შორის წერილობითი შეტყობინებები, რომლებიც თქვენთან მოდის, ეს არის ზუსტად ამ სისტემის გამართულად მუშაობის შედეგი, რომელიც ყოველდღიურად მე მინდა ხაზი გაუსვა ამას, ონლაინ რეჟიმში აკვირდება თქვენს პროცედურებს და იმ ძალიან კარგი და საინტერესო ლოგიკების პრინციპით, რომელზეც მუშაობს ეს შიდა მონიტორინგის სისტემები, გამოავლენს ამ კონკრეტულ დარღვევას. აქედან გამომდინარე, ჩვენ არ უნდა გქონდეს იმის მოლოდინი, რომ დღეს თუ რამე დავარღვიეთ პირობითად, რამოდენიმე წლის მერე გაიგებს ან ვერ გაიგებს ვინმე. ჩათვალეთ, რომ თქვენს კონკრეტულ შესყიდვას და განსაკუთრებით ეს ელექტრონულ პროცედურას ეხება და მათ შორის გამარტივებულ შესყიდვასაც სისტემა თვითონ აკვირდება პირდაპირ რეჟიმში. აქედან გამომდინარე, ჩვენ მაქსიმალურად უნდა ვნახოთ ყველა ის მითითება, რეკომენდაცია, ნორმატიული დონე იქნება თუ საკანონმდებლო დონე, თუ ის შეხვედრები, რომელიც ჩვენ აქტიურად მართავთ თქვენთან და იქ გაჟღერებული სიახლეები, ჩვენ მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ, რომ ის იდეები, რასაც გადმოსცემს სააგენტო თქვენთვის, მაქსიმალურად უნდა იქნას პრაქტიკაში გატარებული. ვინაიდან ჩვენი საქმიანობა თუ ასახვა არ პოვა თქვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში, ყოველდღიურ საქმიანობაში სახელმწიფო შესყიდვების კუთხით უბრალოდ ჩაივლის უშედეგოდ. ყოველდღიურ რეჟიმში ჩვენი ანალიტიკოსები აკვირდებიან იმ ტენდენციებს, თუ როგორ მიდის ჩვენი სახელმწიფო შესყიდვები და განსაკუთრებით მინდა აღვნიშნო ის ფაქტი, თუ როგორ ნაწილდება ჯამურად სახელმწიფო შესყიდვებში გამარტივებული ელექტრონული პროცედურით ჩატარებული შესყიდვების წილი და გამარტივებული შესყიდვების წილი. ჩვენი ამ კვლევების ძირითადი მიზანი არის ის, რომ ერთის მხრივ, რა თქმა უნდა, თუ რამე სერვისი არსებობს ისეთი ან პროცედურა ან მეთოდი, რომელიც ჩვენ დღევანდელ დღემდე არ გვაქვს დანერგილი, მაქსიმალურად დავნერგოთ და ამასთან დაკავშირებით მე უნდა აღვნიშნო მაგალითად უშუალო მაგალითი, ჩვენ ვისაუბრეთ ბაზრის კვლევასთან დაკავშირებით. ეს ეტაპი ჩვენთან მოწესრიგებულია ამ ეტაპზე ძირითადად მეთოდური მითითებები და რეკომენდაციებით და ჩვენ უახლოეს პერიოდში ვგეგმავთ ამ ნაწილის განორმატიულებასაც, ასე ვთქვათ და აი ზუსტად ეს საჭიროება წარმოიშვა იმ გარემო შეფასების შედეგად, რომელსაც ჩვენ ვაკეთებთ ყოველდღიურად. ჩვენ ვისაუბრეთ იმაზე, რომ ჩვენი გარემო შეფასების ერთ-ერთი ძირითადი აქცენტი გადატანილია იმაზე, რომ ჩვენ ყოველდღიურად დასახარჯი იმ 4 მილიარდ ლარზე მეტ თანხაზე, რომელსაც ჩვენ ვხარჯავთ ყოველწლიურად სახელმწიფო შესყიდვებში, ჩვენი მთავარი მიზანი არის, რომ მაქსიმალურად ჩვენ შევამციროთ გამარტივებული შესყიდვების წილი, ანუ ესე იგი მარტივად რომ ვთქვათ, პირდაპირი შესყიდვების წილი, რომლის პროცედურებიც არ ხორციელდება საჯაროდ და ელექტრონულად. აქედან გამომდინარე, ეს თქვენთვის, რა თქმა უნდა, ცნობილია, პერმანენტულად მცირდება
გამარტივებული შესყიდვების წილი სააგენტოსი და ჩვენი შემსყიდველი ორგანიზაციების ყოველდღიური საქმიანობა და ყოველდღიური საქმიანობის მიზანი უნდა იყოს სწორედ ის, რომ ჩვენ მაქსიმალურად ყველა შესყიდვა, თუნდაც მიუხედავად მისი ფასისა და ოდენობისა და საჭიროების ხანგრძლივობისა, ჩვენ უნდა ვეცადოთ, რომ პირველ რიგში გამოვიკვლიოთ ის საშუალება, ჩვენ შეგვიძლია თუ არა ელექტრონული პროცედურა და თუ ამისი მცირე შანსიც არსებობს, რომ ჩვენ ესა თუ ის შესყიდვა მივიღოთ ელექტრონული პროცედურით, ანუ ესე იგი საჯაროდ, ღიად და გამჭვირვალე პროცედურით, ჩვენ აუცილებლად ეს უნდა გავაკეთოთ. ჩვენ ვისაუბრეთ დასაწყისში, რომ ესე იგი ჩვენი შესყიდვები იწყება სწორად დაგეგმითო. სწორედ ჩვენი ამ გარემოს შეფასებითა და კვლევებით იმ შესყიდვების დიდი ნაწილი, რომლებიც ხორციელდება გამარტივებული შესყიდვების კუთხით, მათი გარკვეული ნაწილი ზუსტად შედეგია იმისა, რომ ჩვენ თავის დროზე ვერ დავგეგმეთ სწორად და ადეკვატურად, ან დავგეგმეთ სწორად, მაგრამ ვერ ჩავატარეთ ბაზრის კვლევა და აქედან გამომდინარე ჩვენ დავდექით იმ ცაიტნოტის შემთხვევაში, ანუ ესე იგი აღარ გვაქვს ელექტრონული პროცედურებისთვის საჭირო ვადა და შესაბამისად ჩვენ ვითხოვთ გამარტივებულ შესყიდვას. ეს იქნება გადაუდებელი აუცილებლობის საშუალებით თუ გამარტივებული შესყიდვის სხვა მეთოდით. აქედან გამომდინარე, რაზეც ჩვენ ვსაუბრობთ, რომ თუ დავიცავთ ჩვენ ყველა იმ სავალდებულო ეტაპს, რომელიც წარმოადგენს სახელმწიფო შესყიდვების განხორციელების ციკლის უმნიშვნელოვანეს ელემენტებს, ჩვენ ალბათობის ძალიან მაღალი ხარისხით თავიდან ავიცილებთ გამარტივებული შესყიდვების ძალიან დიდ პროცენტულ ოდენობებს. აქედან გამომდინარე, ჩვენი სააგენტოსი, თქვენი შემსყიდველი ორგანიზაციების მთავარი აქცენტი მათ შორის ყოველდღიური საქმიანობის სწორედ უნდა იქნას გადატანილი იმაზე, რომ ჩვენ მაქსიმალურად ყველა ჩვენი შესყიდვა, რომელიც კი გვაძლევს საშუალებას, განვახორციელოთ ელექტრონული პროცედურებით. დავების საბჭოსთან დაკავშირებით, თქვენ იცით, რომ რამოდენიმე ეტაპად, რამოდენიმე ციკლი ჰქონდა ჩვენ რეფორმირებისა, მათ შორის ევროდირექტივების სავალდებულო მოთხოვნები სწორად პირველ ჯერზე აისახა დავების განხილვის საბჭოზე და მის საქმიანობაზე, როგორც თქვენთვის ცნობილია, საბჭო ორი შემადგენლობით განისაზღვრება, ევროდირექტივების ზღვარს ზემოთ გამოსაცხადებელ შესყიდვების შემთხვევაში, გამოცხადებული შესყიდვების შემთხვევაში დავებს განიხილავს გაფართოებული შემადგენლობა 10 წევრის მონაწილეობით, ხოლო ზღვრებს ქვემოთ არსებულ დავებს განიხილავს 6 წევრის შემადგენლობით დავების განხილვის საბჭო. დავების განხილვის საბჭოსთან დაკავშირებით მე მინდა გითხრათ რამოდენიმე ნიუანსი, რაც თქვენ გაგიადვილებთ თქვენს ყოველდღიურ საქმიანობას, თავიდან აგაცილებთ არასასურველ შედეგებს, ამასთან ახლავს დროის დაკარგვა, რესურსის დაკარგვა თქვენის მხრიდან, პროცედურების გაჭიანურება და ასე შემდეგ. ნებისმიერი ჩვენი გადაწყვეტილებები და გადაწყვეტილებებს ჩვენ ვიღებთ სატენდერო კომისიის ხდომის ოქმებით. ელექტრონული პროცედურის შემთხვევაში აუცილებლად ჩვენ უნდა შევეცადოთ, რომ ეს ოქმები, რომელიც თავის მხრივ სამართლებრივ ჭრილში წარმოადგენს ინდივიდუალურ სამართლებრივ აქტს, კოლეგიური ორგანოს მიერ შედგენილს, ჩვენ მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ, რომ ეს გადაწყვეტილებები, ანუ ეს აქტები იყოს ინფორმატიული, რა თქმა უნდა შესაბამისი სახელმწიფო შესყიდვების შესახებ კანონისა და მის საფუძველზე გამოცემული ნორმატიული აქტებისა და ასევე მნიშვნელოვანია, რომ ზოგადი ადმინისტრაციული კოდექსის ის ძირითადი პრინციპებიც დავიცვათ, რომელიც სავალდებულოა ინდივიდუალურ ადმინისტრაციული აქტის შედგენისას. კონკრეტულად რა მაქვს მხედველობაში? ჩვენ აუცილებლად უნდა ვეცადოთ, რომ ჩვენი გადაწყვეტილებები, ანუ ოქმები, სატენდერო კომისიის და კონკურსის შემთხვევაში საკონკურსო კომისიის მიერ შედგენილი ოქმები, ეს იქნება ნებისმიერ ეტაპზე, თქვა, დაზუსტების დროს, გამარჯვებულად გამოვლენის დროს თუ დისკვალიფიკაციის დროს, ნებისმიერ ეტაპზე ხელშეკრულების დადებამდე უნდა ვეცადოთ, რომ ეს ოქმები იყოს ინფორმატიული და რას გულისხმობ? ჩვენ პრაქტიკაში გვაქვს ძალიან ბევრი შემთხვევა, რომ უბრალოდ წერია წარმოადგინა წინადადება პრეტენდენტმა, განიხილა შემსყიდველმა ორგანიზაციამ და მიიჩნევს, რომ აკმაყოფილებს სატენდერო დოკუმენტაციის მოთხოვნებს და უნდა იქნას გამარჯვებულად გამოვლენილი.
რა თქმა უნდა, ეს არის უკვე გარკვეულწილად სარეზოლუციო ნაწილის ტექსტი და არა მსჯელობის, ანუ ჩვენ აუცილებლად უნდა ვიმსჯელოთ, როგორც გამარჯვებულად გამოვლენის დროს. რა გქონდა მოთხოვნილი, რა წარმოადგინა პრეტენდენტმა, რატომ შეესაბამება ეს მოთხოვნები ერთმანეთს და შემდგომში უნდა ვთქვათ, რომ ეს კონკრეტული პრეტენდენტი არის გამარჯვებული. ან მაგალითად პრეტენდენტმა წარმოადგინა წინადადება, ხვდებით ასე ხშირად, ეს წინადადება არ შეესაბამება სატენდერო დოკუმენტაციის მოთხოვნებს და ამიტომ უნდა იქნას დისკვალიფიკაცია მის მიმართ გამოყენებული. რა თქმა უნდა, უკვე ესეთი მშრალი და დაუსაბუთებელი გადაწყვეტილებები და ფაქტიურად სამოტივაციო და აღწერილობითი ნაწილის არ მქონე აქტები იწვევს ძალიან დიდ გულისწყრომას ჩვენს პრეტენდენტებში და მიმწოდებლებში. და ერთ-ერთი ძირითადი მიზეზი თუ რატომაც საჩივრდება თქვენი გადაწყვეტილებები, ეს არის სწორედ აღნიშნული. შესაბამისად, თქვენ რა თქმა უნდა გააქვთ იმის ცოდნაც, გამოცდილებაც და რესურსიც, რომ თავიდანვე კარგად დაასაბუთოთ თქვენი გადაწყვეტილებები და ჩვენ ვიცით, რომ დავების განხილვის საბჭო, როდესაც მიიღებს საჩივარს და დასაშვებად ცნობს მას, ჩერდება თქვენი პროცედურა, ანუ თქვენ ვეღარაფერს ვეღარ აკეთებთ, თქვენ უნდა მობრძანდეთ სააგენტოში და დაესწროთ დავების განხილვის საბჭოს, იხარჯება ამაში უამრავი რესურსი, დრო, ხშირ შემთხვევაში მოდის საჭიროების განხორციელების ვადა და ითხოვთ გადაუდებელ აუცილებლობაზე თანხმობას და ამ ერთ ნიუანსს, რომ ჩვენ ოქმებში არ გვაქვს სათანადო დასაბუთება, პრობლემა მოყვება თქვენთვის პირველ რიგში და შემდგომში ზოგადად ამ სფეროსთვის, ვინაიდან ამ ყველაფრით გარკვეულწილად იზრდება გაუმართლებელად გამარტივებული შესყიდვების წილი. აქედან გამომდინარე, თქვენ ეს ყველაფერი შეგიძლიათ, ამის თქმის საფუძველს მემაძლევს ის, რომ თქვენ დავების განხილვის საბჭოზე კარგად ხსნით ხოლმე იმ ნიუანსებს, რაც ოქმში არ გეწერათ სამწუხაროდ თავიდან და ხშირად მიმწოდებლებიც აღნიშნავენ იმას, რომ ესე დეტალურად და კარგად რომ ყოფილიყო ახსნილი სატენდერო კომისიის ხდომის ოქმებში ეს ნიუანსები, რა თქმა უნდა, ეს არ იქნებოდა გასაჩივრებული. აქედან გამომდინარე, მე მოგიწოდებთ, რომ ეს თქვენი გადაწყვეტილებები მაქსიმალურად იყოს ყველა მის ეტაპზე და ნაწილში დასაბუთებული, რათა პირველ რიგში თქვენ აიცილოთ ის ვადის დაკარგვა, რესურსის დაკარგვა ადამიანურის და აქედან გამომდინარე, უნდა ვეცადოთ, რომ მაქსიმალურად დავასაბუთოთ ჩვენი გადაწყვეტილებები. მეორე ძირითადი მიზეზი თუ რაც იწვევს დავების საბჭოში გასაჩივრებას თქვენი ამა თუ იმ გადაწყვეტილებისა. ეს არის კითხვა-პასუხის მოდული. ჩვენ აღვნიშნეთ, რომ სახელმწიფო შესყიდვების სააგენტო თქვენ გაძლევთ მაქსიმალურად ბევრ ინსტრუმენტებს, უმეტესწილად ელექტრონულ ინსტრუმენტებს თვითონ სისტემაში ჩაშენებულს იმისთვის, რომ თქვენ მაქსიმალურად შეამციროთ და მინიმუმამდე დაიყვანოთ წერილობითი ან სატელეფონო კომუნიკაცია პრეტენდენტებთან თუ მომწოდებლებთან და სისტემურად საჯაროდ იქნას ყველაფერი უზრუნველყოფილი. ამის ერთ-ერთი თვალსაჩინო მაგალითი ეს არის ელექტრონულ პროცედურებში კითხვა-პასუხის მოდული. რეფორმირება განვახორციელეთ დავხვეწეთ ის და მორგებული გავხადეთ როგორც თქვენს მოთხოვნებზე, ასევე ჩვენი მიმწოდებლების საჭიროებებზე. როდესაც კითხვა-პასუხის მოდულში ისმება კითხვა სატენდერო დოკუმენტაციის ამა თუ იმ ჩანაწერთან, ჩვენ ვიცით, რომ თქვენ ვალდებულნი ხართ გასცეთ არაუგვიანეს ერთი სამუშაო დღისა პასუხი. ამასთან ეს კითხვა, რა თქმა უნდა ეხებოდეს პრეტენდენტის მიერ სატენდერო დოკუმენტაციის კონკრეტულ მოთხოვნასთან ჩანაწერს. პასუხი რას გულისხმობს ახლა კითხვა-პასუხის მოდულში? პასუხი, რა თქმა უნდა, არ არის ის, როგორსაც ჩვენ ძალიან ხშირად ხვდებით. თქვენი პასუხი არის ამ კითხვაზე ის, რომ გთხოვთ ეხილოთ სატენდერო დოკუმენტაციის ეს კონკრეტული ჩანაწერი ან გთხოვთ ეხილოთ სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს მე-12 წესი ან სხვა წესი. რა თქმა უნდა, ეს არ არის კონკრეტულ კითხვაზე დასმული თქვენს მიერ ადეკვატური პასუხი. ვინაიდან ესე იგი პრეტენდენტმა დასვა კითხვა, იკითხა კონკრეტული ტენდერის კონკრეტული ჩანაწერი ალბათობის ძალიან დიდი და მაღალი ხარისხით, ესე იგი მას ნანახი აქვს ეს თქვენი სატენდერო დოკუმენტაციას. უნდა ვივარაუდოთ ისიც, რომ იცნობს მეტნაკლებად ჩვენს კანონმდებლობას და თქვენის მხრიდან მითითება იმაზე, რაც მან უკვე იცის, რა თქმა უნდა, არ არის ამ შემთხვევაში საკმარისი. კონკრეტულ კითხვაზე, კონკრეტული სატენდერო დოკუმენტაციის ჩანაწერზე აბსოლუტურად თქვენის მხრიდან უნდა გაიცეს კონკრეტული პასუხი.
და სწორედ ამ პასუხის გაუცემლობა ხდება კიდევ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი იმისა, რომ საჩივრდება თქვენი ესა თუ ის გადაწყვეტილებები. არის ხოლმე ხშირად შემთხვევები, როდესაც პირდაპირ ამბობს მომჩივანი პრეტენდენტი ამ შემთხვევაში, დავების საბჭო იქნება თუ სხვა ფორმატებში, როდესაც ჩვენ მათ ხვდებით იმას, რომ კითხვა-პასუხის მოდულში რომ ყოფილიყო ადეკვატური და სწორი პასუხი გაცემული შემსყიდველი ორგანიზაციის მხრიდან, რა თქმა უნდა, მას აღარ მოუწევდა გასაჩივრების პროცედურა და შესაბამისად ის რესურსებიც დაიზოგებოდა თქვენის მხრიდან მათ შორის განსაკუთრებით, რომელიც ჩვენ აღვნიშნეთ უკვე. ხშირად ჩვენ, შემსყიდველ ორგანიზაციებს გვეშლება რა, რომ კითხვა-პასუხის მთავარი მიზანი ამ მოდულის. ეს არის რა, რომ თუ ჩვენ სატენდერო დოკუმენტაციაში გვაქვს რაიმე ორაზროვანი ჩანაწერი, ან ისეთი ჩანაწერი, რომელიც არ იძლევა ცალსახა განმარტების საშუალებას, სწორედ ამ მოდულით ჩვენ ვმარტავთ ამ კუთხით ჩვენს ჩანაწერს. და არა ისე, რომ როგორც ბევრ შემსყიდველს გონია, კითხვა-პასუხის მოდულით ჩვენ არ შეიძლება დავამატოთ ჩვენი გაცემული პასუხით ჩვენ სატენდერო მოთხოვნებს რაიმე ან მოვაკლოთ. ჩვენ ვიცით, რომ სატენდერო დოკუმენტაციაში ცვლილების შეტანას აქვს თავისი ეტაპები, თავისი ვადები და პროცედურები, რომელიც არის დეტალურად გაწერილი ჩვენს მარეგულირებელ კანონმდებლობაში და შესაბამისად თუ ჩვენ ცვლილების განხორციელება გვინდა, უნდა მოიქცეთ ამ ფორმით, მაგრამ კითხვა-პასუხის მოდულში გაცემული პასუხი არ უნდა იყოს სატენდერო დოკუმენტაციაზე დამატებითი მოთხოვნა ან მოთხოვნის შემცირება. ამ მოდულის მიზანია მხოლოდ და მხოლოდ იმ ორაზროვანი ჩანაწერზე განმარტების გაკეთება, რომელიც შესაძლოა არსებობდეს. პირველი ეს არის, რა თქმა უნდა, შავი სიის წარმოება, რომელსაც გააჩნია თავისი ძალიან მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, ორი ძირითადი მიზანი. ეს არის პირველი და უმთავრესი პრევენცია ისეთი მიმწოდებლებისგან, რიგ შემთხვევაში პრეტენდენტებისგან, რომლებიც არ ხასიათდებიან სახელმწიფო შესყიდვებში, ეს იქნება კეთილსინდისიერები თუ ვალდებულების ჯეროვანი შესრულების თვალსაზრისით და ჩვენ ამ კუთხით ვიწყებთ წარმოებას და მაქსიმალურად ვუკეთებთ პრევენციას მსგავსი პრეტენდენტების არყოლისგან შემსყიდველ ორგანიზაციებს. ჩვენ პირველი რაც უნდა გავითვალისწინოთ ამ კუთხით, რომ როგორც კი ჩვენ დაგვიდგება ვალდებულება იმისა, რომ ვაცნობოთ სააგენტოს შავ სიასთან დაკავშირებით შეტყობინება, ჩვენ უნდა გავაკეთოთ ეს დაუყოვნებლივ. ჩვენ არანაირი ვადა არ აქვს იმისთვის, რომ მაგალითად თუ ჩვენ არაკეთილსინდისიერი ქმედების გამო მივეცით დისკვალიფიკაცია პრეტენდენტს, ჩვენ არანაირი ვადა არ აქვს კანონმდებლობით მოცემული იმისთვის, რომ გარკვეული ვადა დავიცადოთ და ვაცნობოთ სააგენტოს. ეს შეტყობინება უნდა იყოს დაუყოვნებლივი, ვინაიდან ამას აქვს ძალიან დიდი პრევენციული მიზანი და შესაბამისად დაყოვნებამ შესაძლოა გამოიწვიოს გამოუსწორებელი შედეგები მათ შორის თქვენთვის, ვინაიდან შესაძლოა სხვა პროცედურებში შემოვიდეს და რაც მალე გააკეთებს შეტყობინებას ასეთი პირის მიერ, მალე დაიწყება წარმოება და შედეგიც გვექნება შესაბამისად მალე და აქედან გამომდინარე ჩვენ ეს შეტყობინებები, რომელიც არის ნორმატიულ დონეზე დამტკიცებული და გამარტივებულია თქვენთვის ძალიან, ნახევარგვერდი გაქვთ შესავსები, უნდა გამოაგზავნოთ დაუყოვნებლივ. თავის მხრივ, რა თქმა უნდა, სააგენტოც მაქსიმალურად ცდილობს, რომ უმოკლეს ვადებში ჩაატაროს ეს წარმოება და დაიდოს ის შედეგი, რომელიც შესაბამისი სამართლიანი და თანაზომიერია ამ კონკრეტული შემთხვევისთვის და ამან თავის მხრივ გააკეთოს ჩვენი შესყიდვების, ჩვენი სახელმწიფო შემსყიდველების პრევენცია იმასთან დაკავშირებით, რომ სამომავლოდ ჩვენ თავიდან ავირიდოთ ასეთი მიმწოდებლების არსებობა. შავ სიასთან დაკავშირებით ასევე მნიშვნელოვანია ხელშეკრულების შესრულების ეტაპი. ჩვენ უნდა ვიცოდეთ რამოდენიმე სავალდებულო კრიტერიუმი უკვე მას შემდეგ, რაც ხელშეკრულება დაიდება, როგორ ვიქცევით შავ სიაში შეტყობინების გამოგზავნასთან დაკავშირებით. პირველი უნდა აღვნიშნოთ ის, რომ ჩვენ ხელშეკრულების დადების შემდგომ არ ვაგზავნით სააგენტოში შეტყობინებას შავ სიასთან დაკავშირებით, თუ ჩვენ გვაქვს მოქმედი ხელშეკრულება. მოქმედი ხელშეკრულების ფარგლებში
რომელი ვალდებულებაც არ უნდა დაირღვეს პრეტენდენტის მიერ, ჩვენ შეტყობინებას არ ვაგზავნით სააგენტოში, ვინაიდან ეს არის უკვე ხელშეკრულების პროცესში არსებული ურთიერთობა, გარკვეულწილად სამოქალაქო სამართლებრივ ურთიერთვალდებულებებში იმყოფებით შემსყიდველი და მიმწოდებელი და აქედან გამომდინარე სააგენტო ცდილობს, რომ თქვენ სახელშეკრულებო ურთიერთობების ფარგლებში მოაგვაროთ ის წარმოშობილი დავები, რომლებიც შესაძლოა გაგიჩნდეთ ამ ხელშეკრულების მიმდინარეობის დროს. მაგრამ თუ ჩვენ აღარ გვაქვს ხელშეკრულება მოქმედი და შედეგად ჩვენ გვაქვს არაჯეროვნად შესრულებული ხელშეკრულება ან შეუსრულებელი ხელშეკრულება და ეს არაჯეროვნება ან შეუსრულებლობა გამოწვეულია მიმწოდებლის ქმედებით, მისი მიზეზით, უკვე ასეთ შემთხვევაში, ესე იგი ჩვენ გვაქვს სამივე კრიტერიუმის სახეზე, როდესაც ჩვენ გვიდგება ვალდებულება იმისა, რომ გამოვაგზავნოთ შეტყობინება სააგენტოში. ესე იგი, რომ შევაჯამოთ, პირველი აუცილებლად უნდა იყოს სახელშეკრულება ვადა დასრულებული, მეორე აუცილებლად უნდა იყოს არაჯეროვანი შესრულება ან შეუსრულებლობა და მესამე ეს არაჯეროვნება ან შეუსრულებლობა გამოწვეული უნდა იყოს მიმწოდებელი ორგანიზაციის მიერ, მისი მიზეზით. შესაბამისად, როგორც კი სამივე კრიტერიუმი გვაქვს ერთდროულად სახეზე, ამ შემთხვევაშიც დაუყოვნებლივ ვაგზავნით შეტყობინებას სააგენტოში. მეორე ტიპის წარმოება ეს არის თეთრსიასთან დაკავშირებული ადმინისტრაციული წარმოება, რომლის მთავარი მიზანიც გახლავთ ის, რომ სტიმულირება გაუწიოს სახელმწიფო შესყიდვებში მონაწილე და მოღვაწე იმ მიმწოდებლებს, პრეტენდენტებს, იმ ბიზნესის წარმომადგენლებს, რომლებიც გარკვეული პერიოდის განმავლობაში მუშაობენ სახელმწიფო ორგანიზაციებთან, აწვდიან ამა თუ იმ მომსახურებას, საქონელს თუ სამშენებლო სამუშაოების მომსახურებას და მათ, ასე ვთქვათ, გააჩნიათ ის რეპუტაცია უკვე სახელმწიფო შესყიდვების სფეროში, რომ გარკვეულ სტიმულირებას იმსახურებენ. ძირითადი უპირატესობები ეს არის საავანსო თანხის გარანტიის ნახევრის წარმოდგენის უფლება, ხელშეკრულების შესრულების უზრუნველყოფის გარანტიის ოდენობის ნახევრის წარმოდგენის უფლება და შესაბამისად მესამე უპირატესობა ეს არის სარეგისტრაციო უფლებრივი მონაცემების დამადასტურებელი დოკუმენტების, ასე ვთქვათ, წარმოდგენისგან სრულიად გათავისუფლება. ჩვენ ვხედავთ ამ უპირატესობებში, რომ არის გარკვეული ფინანსური უპირატესობებიც, ეს რა თქმა უნდა გარანტიებს ეხება და შესაბამისად იმ პირებისთვის, რომლებიც საქმიანობენ ამ სფეროში და გააჩნიათ დაგროვილი უკვე შესრულების და კეთილსინდისიერი ვალდებულებების გარკვეული ბაზა, მათ რა თქმა უნდა სახელმწიფო უკეთებს ამდაგვარ უპირატესობას. ჩვენ შემსყიდველმა ორგანიზაციებმა თეთრსიასთან დაკავშირებით უნდა გავითვალისწინოთ შემდეგი, რომ არის ხოლმე ხშირად შემთხვევა, როდესაც საავანსო თანხასთან დაკავშირებით მიმწოდებელი მიდის შემსყიდველთან და ეუბნება, რომ ის იყო თეთრსიაში რეგისტრირებული, ამ ეტაპზე აღარ არის, ან შეტანილი აქვს სააგენტოში და ელოდება გადაწყვეტილების მიღებას და ითხოვს იმ უპირატესობით სარგებლობას, რომელიც გააჩნია თეთრსიაში რეგისტრირებულ პირს. ჩვენ უნდა გვახსოვდეს სამივე უპირატესობის შემთხვევაში, რომ ამ უპირატესობით ჩვენი პრეტენდენტი ან მიმწოდებელი სარგებლობს მხოლოდ და მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ იმ კონკრეტული დღისთვის, იმ კონკრეტული მომენტისთვის, როდესაც მას სურს ამ უპირატესობით სარგებლობა, არის თეთრსიაში რეგისტრირებული. წინააღმდეგ შემთხვევაში ის რამდენი ხნის განმავლობაში იყო რეგისტრირებული ან სამომავლოდ მას რა გეგმები აქვს ამ კუთხით, რა თქმა უნდა ეს მხედველობაში არ მიიღება და მაგალითად ავანსის თანხის გადახდის შემთხვევაში თუ იმ კონკრეტული მომენტისთვის არ არის თეთრსიაში რეგისტრირებული, ის ვერ ისარგებლებს ამ უპირატესობით. აქედან გამომდინარე ეს არის ის სავალდებულოდ გასათვალისწინებელი ინფორმაცია და ცოდნა, რომელიც ჩვენ ამ შემთხვევაში შემსყიდველ ორგანიზაციებს უნდა გაგვაჩნდეს თეთრსიაში რეგისტრირებულ პირთან დაკავშირებით. შედეგი, ასე ვთქვათ, გვაქვს ორი მიმართულებით. ერთი, როდესაც გამოვლენილი დარღვევა არ არის იმ სიმძიმის, რომელიც ექცევა ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში მითითებულ სახელმწიფო შესყიდვებთან დაკავშირებულ რომელიმე მუხლში და მეორე შემთხვევა, როდესაც გამოვლენილი უკვე მონიტორინგის პროცესის შედეგად გამოვლენილი დარღვევა
სწორედ მოიაზრება ერთ-ერთი ამუხლის შემადგენლობაში. ასეთ შემთხვევაში უკვე დაწყებული არის ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა წარმოება, რა თქმა უნდა, ინიშნება ზეპირი მოსმენა ამ ტიპის წარმოებაში და ჩვენ უსმენთ მხარეს ამ შემთხვევაში თქვენ შემსყიდველ ორგანიზაციას, ვისმენთ თქვენ არგუმენტებს დამატებით ამ კონკრეტულ ქმედებასთან დაკავშირებით და იმ შემთხვევაში თუ ვერ გაბათილდა ის კონკრეტული გამოვლენილი დარღვევა, რომელიც სახეზე გქონდა ჩვენ წარმოების შედეგად, დგება ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა ოქმი. ჩვენ თავიდანვე უნდა აღვნიშნოთ, რომ ამ ოქმის შედეგად სააგენტო აფიქსირებს მხოლოდ და მხოლოდ ფაქტს და ფაქტზე ადგენს სამართალდარღვევის ოქმს. სააგენტო სანქციას არ იყენებს და არ აქვს კანონმდებლობით რაიმე ტიპის სანქციის გამოყენება ამ კონკრეტულ დარღვევასთან დაკავშირებით. ეს ოქმი იგზავნება სასამართლოში და შემდგომში უკვე სასამართლო მსჯელობს კონკრეტული სანქციის გამოყენების, ან არ გამოყენების, ან გამოყენების შემთხვევაში რა ტიპის სანქცია უნდა იქნას გამოყენებული. ჩვენ თუ ზედმიწევნით დავიცავთ ყველა იმ ეტაპს, რომელზეც ჩვენ ვისაუბრეთ, ეს იქნება დაგეგმვა, ეს იქნება ბაზრის კვლევა, პროცედურების სწორად და ადეკვატურად ჩატარება, ყველა იმ მეთოდური მითითებების და რეკომენდაციის გაზიარება და მხედველობაში მიღება უკვე პრაქტიკული საქმიანობის შედეგად გარწმუნებთ, რომ ჩვენ მაქსიმალურად მაღალი ხარისხით ავიცილებთ აბსოლუტურად. თქვენც აიცილებთ რაიმე ქმედებას ამ კუთხით ჩადენილს და რა თქმა უნდა ჩვენც არ შევადგენთ ოქმს და ნამდვილად არ გვსიამოვნებს, რომ ამ ტიპის დარღვევებია და მით უმეტეს დგება ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა ოქმები თქვენს მიმართ. ესე იგი, როგორც აღვნიშნეთ, რომ შევაჯამოთ ჩვენი საუბარი ამ ეტაპზე, ყველაფერი გარკვეულწილად არის თქვენზე დამოკიდებული. სააგენტო თქვენ გაწვდით აბსოლუტურად ჩვენი ანალიტიკოსების მიერ დამუშავებულ ინფორმაციას, მონაცემებს, საუკეთესო პრაქტიკას, რომელიც მსოფლიოში არსებობს ჩვენ სფეროში და გაწვდით ამას ყოველდღიურად იმ სხვადასხვა წყაროების მეშვეობით, რომელიც აღვნიშნეთ. თქვენ აუცილებლად თუ გაითვალისწინებთ ყველა იმ რჩევას, მიდგომას, მითითებას, რეკომენდაციას, თქვენი პროცედურა როგორც და ზოგადად შესყიდვა, როგორც სააგენტოსთან მიმართებაში ანგარიშგების კუთხით იქნება მაქსიმალურად სწორად და მოწესრიგებულად, ასევე ნებისმიერი მაკონტროლებლის მიმართ იქნება ეს გამართული და მოწესრიგებული დოკუმენტაცია და თქვენ აუცილებლად იქნებით ყველა იმ მითითებების დაცვის შემთხვევაში წელღამართულები ნებისმიერი შიდა თუ გარე მაკონტროლებელთან დაკავშირებით. ეს გახლდათ ჩვენი პირველი ლექციის დასასრული, ნებისმიერ საკითხთან დაკავშირებით, რომელიც ჩვენ ამ პირველი ლექციის ფარგლებში ვისაუბრეთ, თქვენ შეგიძლიათ მოგწეროთ ფორუმზე ნებისმიერი კითხვა, შეკითხვა და ჩვენ აუცილებლად გიპასუხებთ ძალიან მოკლე პერიოდში. მადლობთ.